მოგესალმებით. მე ვარ მიშა ქირია, ქართველი ბარიტონი. მოხარული ვარ, რომ მაქვს შესაძლებლობა მოგმართოთ ჩემს მშობლიურ ქართულ ენაზე. დავიბადე და გავიზარდე ქვეყანაში, რომელმაც საუკუნეების განმავლობაში გაუძლო და მეტიც განავითარა თავისი არაჩვეულებრივი კულტურა ორ უზარმაზარ იმპერიას შორის. Და ქვეყანა საჩუქა ღვინო, არაჩვეულებრივი კულინარია, ქართული ცეკვა და რაც მთავარია, ქართული ხალხური პოლიფონიური მუსიკა, რომელიც ათასწლეულებს ითვლის. დოიჩ ოპერაში ჩემი დებიუტი შედგა 9 წლის წინ, უჩირის ოპერა ტურანდოტში პინგის როლით. Მას შემდეგ არაჩვეულებრივი როლების სიმღერა მომიწია ამ საოცარ სცენაზე: ფრამელიტონი, ვიაჯო რეიმში, ლორდ სიდნეი, ბარტოლო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამჟამად მუშაობ პუჩინის ტრილოგიაზე, სადაც ილ ტაბარროში პირველად შევასრულებ მიკელეს პარტიას და ზალცბურგის ფესტივალის შემდეგ პირველად შევასრულებ ჯანის კიკის როლს ბერლინში. ამ შესანიშნავ ტრილოგიაში უჩვინი გვთავაზობს ულამაზეს მუსიკალურ ფერებს და 3-საათიანი მუსიკის შემდეგ ჩემი პერსონაჟი ოპერას ამთავრებს ეპილოგით, სადაც ჯანის კიკი პუბლიკას მიმართავს შემდეგი სიტყვები: Ditemi voi, signori, se i quattrini di Boso potevano finir meglio di così. Per questa bizzarria m'han cacciato all'inferno. E così sia. Ma con licenza del gran padre Dante, se stasera vi siete divertiti, concedetemi voi l'attenuante.